ხშირად გვესმის კრიტიკა, რომ ქართველი შემსრულებლები სულ უფრო ნაკლებად წერენ ახალ სიმღერებს მშობლიურ ენაზე, თუმცა ამას ნამდვილად ვერ ვიტყვით სალომე კორკოტაშვილსა და სოფო გელოვანზე. მომღერლებმა გადაწყვიტეს ახალი სიმღერა დაეწერათ და მათი ფანებისთვის საახალწლო საჩუქარი გაეკეთებინათ. სიმღერის ტექსტი სალიოსა და პოეტ ბიჭივანიშვილს ეკუთვნის. რა ახლა მომავალს ჩავწეროთ და დაუკავშიროთ ეს სიმღერა ახალწელს, იმიტომ რომ ძალიან კარგი და პოზიტიური სიმღერაა და მინდა რომ რადიოებში დავატრიალოთ და თელმა საქართველომ აიტაცოს ეს მაგარი სიმღერა ამ მაგარ გოგოსთან ერთად. მუსიკბოქსის გადამღები ჯგუფი მომღერლებს რეპეტიციის დროს ესტუმრა. დუეტის ჩაწერასა და ვიდეო რგოლის გადაღებაზე შემსრულებლები ჯერ კიდევ მუშაობენ, თუმცა ქართველი მსმენელი ჩვენს ეთერში ამ სიმღერას ექსკლუზიურად მოისმენს. მინდა რომ ბევრმა ვიმღეროთ ქართულ ენაზე. და როდესაც ალომემ შევთანხმდით რომ გავაკეთებინა ეს დუეტი, თავიდან იყო მცდელობა რომ მოდი ინგლისურ ენოვანი გავაკეთოთ რაღაცა ისეთი, მაგრამ მაინც შევჯერდით რომ იყოს ქართულ ენოვანი, იმიტომ რომ ეს ყველაფერს არის ქართველი მსმენელისთვის დაწერილი სიმღერა, ეს არის ბედნიერებაზე, ეს არის ახალ წელზე, მე მინდა რომ განწყობა შევქმნათ ყოველს ახალი წლის. ჯერ უცნობია ზუსტად როდი შეგეძლებათ ამ სიმღერის პლეილისტში ჩატვირთვა, თუმცა ფაქტი ერთია, სალიო და სოფო გელოვანი მზადარიან ქართველი მსმენელი ახალი ჰიტებით გაანებივრონ. დარწმუნებული ვარ ეს სიმღერა მუსიკალურ ჩარტებში საპატიო ადგილს მალე დაიკავებს.